ახალი საფეხბურთო სტადიონი გაიხსნა მარნეულში. ის 2000 გულშემატკივარზეა გათვლილი საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით. კომპლექსი უეფას სტანდარტებით მეორე კატეგორიის შესაბამისად გათვალისწინებულ ყველა აუცილებელ სივრცეს მოიცავს. ახალი სტადიონი დღეს მთავრობის წევრებთან ერთად პრემიერ-მინისტრმა გახსნა. დეტალებს რუსლან ლოლაძე ქვეტყვისის პირდაპირ ეთერში გვერდება. რუსლან, გისმენთ. დიახ, ვასილ, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მარნეული უკვე დატოვა. ირაკლი კობახიძე მთავრობის სხვა წევრებთან ერთად დღეს ოფიციალურად გახსნა მარნეულის ახალი საფეხბურთო სტადიონი. ის შეხვდა მარნეულის საფეხბურთო გუნდ ალგეთის ფეხბურთელებს, ასევე იმ მოზარდებს, რომლებიც დღეიდან უკვე ივარჯიშებენ ამ სტადიონზე. მათ მიულოცა სტადიონის გახსნა და მშენებლობა და განაცხადა, რომ აუცილებელია ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია ქვეყანაში. თავად სტადიონს. სტადიონი, ვასილ, როგორც აღნიშნეს, თუ უეფას მეორე კატეგორია სრულად აკმაყოფილებს, ის მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ იქნა დაპროექტებული და მშენებლობა ჩატარებული. სახელმწიფო ბიუჯეტიდან 8 მილიონი ლარით დაფინანსდა და 2000 მაყურებელზე არის გათვლილი. სტადიონი არის ხელოვნურსაფარიანი, აღჭურვილი არის სხვადასხვა თანამედროვე ინფრასტრუქტურა არის მოწყობილი, აღჭურვილი არის ენერგოეფექტური განათებებით, საშხაპებით, გამოსაცვლელი ოთახებით, ტრაფიკების ობიექტებით, ასევე პირდაპირი ტრანსლაციისთვის საჭირო ადგილითა და შესაბამისი ტექნიკით. და დღეიდან უკვე ბავშვებს მოზარდებს აქ შეეძლებათ ვარჯიში და მარნეულს უკვე შეუძლია უმასპინძლოს არა მარტო ადგილობრივ შეხვედრებს და თამაშებს, არამედ საერთაშორისო ტურნირებსაც. არის აშენებული როგორც უეფას მეორე კატეგორიის სტადიონი, ყველა შესაბამისი აღჭურულობა არის ადგილზე, ადაპტირებული ასევე შეშმ პირებისთვის და რასთავარია, თვალსუხარია ასეთი ლამაზი სტადიონი, რომელიც დღეს იხსნება მარნეულში. სპორტი არის ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, სპორტის განვითარება ვითარდება ყოველდღურად, ჩვენი სპორტი გვაქვს განსაკუთრებული მიღწევები და მნიშვნელოვანია როგორც მაღალი მიღწევების სპორტის განვითარება, ასევე მასობრივი სპორტის განვითარება, იმიტომ რომ სპორტი ნიშნავს ყველას მოგეხსენებათ, უფრო ჯანმრთელ საზოგადოებას, უფრო ჯანმრთელ ახალგაზრდობას, სწორ გზაზე მდგომ ახალგაზრდობას და ამიტომ ყველაფერი გაკეთება იმისათვის, რომ მომავალშიც ვიზრუნოთ სპორტის განვითარებას. ჩვენ ერთობლივი ძალის ხმევით სწორედ იმ სტანდარტის სტადიონებს ვქმნით, რომლებიც აუცილებლად ახალ ჩემპიონებს და უფრო მეტ და მეტ მოყვარულ და შემდგომში უკვე პროფესიონალ სპორტსმენ შეუწყობს ხელს. მოგეხსენებათ, რომ 2023 წელს ჩვენ ღირსეულად უმასპინძლეთ UEFA-ს 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატს. 11 სტადიონის მშენებლობა და რეაბილიტაცია განხორციელდა სწორედ აი ამ დაგროვილი, ასე ვთქვათ, გამოცდილების შედეგად. უკვე ეს ბრწყინვალე UEFA-ს კატეგორიის სტადიონი უკვე მარნეულს გააჩნია. ყველას მინდა მოგილოცოთ, გისურვოთ დიდი გამარჯვებები, განსაკუთრებით მათ, ვინც ხართ ბავშვები და ახალგაზრდები, რომ ჩემპიონები გამხდარიყავით. მინდა ბატონ პრემიერ-მინისტრს ასეთ დიდი ხელშეწყობისთვის ვუთხრა მადლობა, რომელიც აქვს თავრობის მხრიდან ქართულ სპორტს, თითოეულ ფედერაციას, და ძალიან დიდი მადლობა ჩვენს კოლეგა სამინისტროს, ინფრასტრუქტურის სამინისტროს, მუნიციპალური განვითარების ფონდს, რომ არა ისინი, რა თქმა უნდა, სპორტის ინფრასტრუქტურის მიმართულებით ასეთი მასშტაბური პროექტები ვერ განხორციელდებოდა. მარნეულში და ამარაჩეულებრივ სტადიონს ხსნით, ეს ძალიან დიდი ფუფუნებაა და ბედნიერებაა, რა თქმა უნდა. ბოლო წლებში ალბათ დამეთანხმები ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურა განხორციელდა ჩვენ ქვეყანაში, ფეხბურთის სტადიონები, აშენდა ახალი სტადიონები, რეაბილიტაცია ჩაუტარდა ძალიან ბევრს, რაც საბოლოო ჯამში ძალიან პოზიტიურად ისახება, როგორც მასობრიობის კუთხით, ასევე პროფესიონალურ დონეზე. და დღეს რომ რაღაც ორ კვირაში ჩვენი ეროვნული ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე უკვე პირველად ოფიციალურად მიიღებს მონაწილეობას, რა თქმა უნდა, ეს ამის გამოძახილია და ამის გაგრძელება არის. სხვანაირად შეუძლებელია ამ წარმატებაზე ფიქრი. როგორც გითხარით, მარნეულის ახალი სტადიონი სარგებლობა და აქ ვარჯიში მოზარდებს უკვე დღეიდან შეუძლიათ, ხოლო ოფიციალური შეხვედრა მარნეულის ახალ სტადიონზე ზუსტად ერთ კვირაში გაიმართება. მარნეულის ალგეთი უკვე გაგრას დაუპირისპირდება. მადლობა რუსუდან ლოლაძე, გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.